Кучабатис нарративит лурджи моцвис индустрия да гамомцемолтам соплио ассоциациис картвели вице-президентис тумрептан шехвадрамде мимдинаре мовленებს გავეცნოთ. Ციფრულმა კრეატიულმა სააგენტო კრაკენმა და სარეკლამო კომპანია ALMA-მ რეკლამის განთავსების ინოვაციური მოდელი შეიმუშავეს, რომლის თანახმად მომხმარებელ საშუალება აქვს Facebook-ზე დადებული პოსტი არამხოლოდ სოციალურ ქსელში, არამედ გარე სივრცეშიც გაარეკლამოს. კრაკენის მართველი პარტნიორი თორნიკე ტურიაშვილი BMG-სთან განმარტავს, რომ პროექტი წარმატებით ხორციელდება და რეკლამის განთავსებაზე მოთხოვნა ყოველდღიურად მზარდია. Პატარ-პატარა ინოვაციების დანერგვით ფიქრობ, რომ ბაზარი ძალიან საინტერესო ხდება და რაც უფრო მეტ სიახლეს მოვისმენთ, ამ მიმართულებით თუ რა ხდება საზღვარგარეთ. Гарет дарцмуне буливаром, каргат даунер гаут чвенц та имазе медсет гавакета твидре не бисмир ганвитаре букве ганешия кетебен амбокс туриешвили. Мисиве ганс хадебит компания кракени охлоис мамолши мам паре бисачиро ебазе морге булкидер арерт инновациор проектис ганфорциеле баскетнос. Девелоперული компания Арки састумро бизнес савитарებს ამ თემაზე კომპანიის თანადამფუძნებელმა ილია წულაიამ BMG-TV-ის გადაცემა რედაქტორში ისაუბრა. Арки-ს ხელმძღვანელი Hospitality მიმართულებით ხუთ პროექტს ასახელებს, რომელიც კომპანიამ უკვე ბათუმი, ბაკურიანი, თბილისი ამოქმედა და ან განხორციელების პროცესშია. Компания састумро бизнесის განვითარებისთვის დაახლოებით 95 მილიონ დოლარამდე ინვესტიციას დებს. Თბილისში უკვე მუშაობს ბრენდული састумро IBIS რედივიცით, დედაქალაქში ასევე დაახლოებით მათვეში 60 ნომრიანი ბრენდული састумро ამოქმედდება, რომლის განხორციელებისთვის დაახლოებით 10 მილიონი ლარის ინვესტიციას ხდებს. Მეორე састумроს ავლაბარში არქიისანის საცხოვრებელ კომპლექსის ტერიტორიაზე ბრენდული састумро Super 8 by Windhammy გაიხსნება, რომელიც 150 ნომრიანი იქნება და მასში 8 მილიონი დოლარის ინვესტიციას ხდებს. ბაკურიანში აპარტ ტოტელი გავხსენით და მეორეს აშენებასაც გეგმავთ, აცხადებს წულაია. Амастан უახლოეს პერიოდში ბათუმში ახალ პროექტს იწყებს ეს რამადა რეზიდენსი ბრენდის აპარტამენტების პროექტია. Გარდა ამისა დაგეგმილია პროექტის განხორციელება სიონში. Წარმატებები არქის ცხადია, მივადევნებ თვალყურს პროექტებს ნარატივით. გუმბათი ჯგუფი ბათუმში 14692 კვადრატულ მეტრზე 15 სართულიან სასტუმროს ტიპის კომპლექსს აშენებს, აქედან 1000 კვადრატულ მეტრზე კომერციული ფართი განთავსდება. პროექტის ჩამორიგებულება 11 მილიონი დოლარია. Პროექტის ღირებულების 70% საქართველოს ბანკის მიერ დაფინანსდა. Комплекси ჯამში 377 აპარტამენტს მოიცავს, ტერიტორიაზეც მოიწყობა მრავალფუნქციური მიმღები, გასართობი და მოსასვენებელი ზონები ცხადია, ასევე საბავშვო მოედანი, სამუშაო და ბიზნესცენტრი, მიწისზედა და მიწისქვეშა პარკინგი. პროექტი შენობის ბოლო სართულზე ღია სივრცეში კაფეს, ფიტნეს და სპა ცენტრების მოწყობასაც ითვალისწინებს. გუმბათი ჯგუფმა 150 ადამიანი უკვე დაასაქმა და მზარდი იქნება აქაც დარწმუნებული ვარ დასაქმებულთა რაოდენობა. კომპანია Dressup ჯგუფმა გალერეა თბილისში ახალი ბრენდის ფილიალი გახსნა, საუბარია ლეპტოპის ჩანთებისა და ზურგჩანთების ბრენდ Samsonite-ზე. როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი ალექსანდრე სამხარაძე BMG-სთან აღნიშნავს, აღნიშნული ბრენდის კიდევ ერთი ფილიალი უახლოეს პერიოდში თიმორის სავაჭრო ცენტრშიც გაიხსნება. Dressup-ი ჯგუფი უკვე 28 წელია ქართულ ბაზარზე ოპერირებს, ვიცით და ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და აქსესუარების სექტორში მომხმარებელს მსოფლიოში აღიარებული ბრენდების კოლექციებს თავაზობს, როგორებიცაა Levi's-ი, Lacoste-ა, Guess-ი, Etami, Lee Wrangler-ი, Vans-ი და სხვა. ბრენდებთან პარტნიორობის შედეგად დღეისთვის კომპანია 50-ზე მეტ მონობრენდულ თუ მულტიბრენდულ მაღაზიას თბილისში, ბათუმსა და რუსთავში, ასევე ონლაინ მაღაზიას Dressup G-ს მართავს. Кадавина сот Зестапонში, Зестапонის თეატრონი მილიონ ლარად განახლდა. Зестапонის მუნიციპალიტეტში ვარინკა მაჭავარიანი წერეთლის სახელობის თეატრონის მშენებლობა, რეაბილიტაცია დასრულდა. Პროექტი საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა და მისმა ღირებულებამ მილიონი ლარი შეადგინა. Სამუშაოები ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიას სამშენებლო საწარმო გაერთიანება იმერეთში შეასრულა. რეაბილიტაციის ფარგლებში განახლდა სცენა, გაიზარდა არსებული სამაყურებლო სივრცის მოცულობა და შესაძლებელი გახდა გადახურვა ეზოს კეთილ მოწყობა და შემოღობა. გასახდელ ოთახებში მოეწყო ვერანდების სცენა კი ლითონის კონსტრუქციით გადაიხურა და თეატრონის ტერიტორიაზე გაკეთდა დეკორატიული ბეტონის ბილიკებიც, განთავსდა ეზოს სკამებით. სივრცე მოიცავს განათებებსაც, მოეწყო ასევე ლითონის ღობე, რომელზეც სიმბოლურად დატანილია სულიკოს მელოდიის ნოტები. ობიექტის ოფიციალურად გახსნისა და ფესტივალის განახლებულ სივრცეში მოწყობის თარიღი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა როგორც კი გვეცოდინება, აუცილებლად მოგაწყვეთ ამ მომწურავ ინფორმაციას. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში სოფელ წესთან ბარაკონის ეკლესიის მიმდებარე მდინარე რიონზე საფეხმავლო ხიდი მოეწყობა. ამ ეტაპზე დასრულდა საპროექტო სამუშაოები, რომელიც ითვალისწინებს ბარაკონის ეკლესიის ეზოდან საფურის კლდეებამდე საფეხმავლო ხიდის მოწყობას, რომლის სიგრძე 60 მეტრი იქნება და პროექტის ჩამორიგებულება 320,000 ლარია. საფეხმავლო ხიდი სოფელ წესსა და სოფელ მუხლშორის ფეხით მიმოსვლას გაამარტივებს.
ხალხთა ჯანსაღი ცხოვრების წესად შეუწყობს ხელს ამასობაში. რუსეთის სამოქალაქო ავიაციის ინდუსტრია ბოინგისა და აირბასის მიერ წარმოებულ ნაწილებზე უარი თქვას და რუსეთში აწყობილი ნაწილებით 1000 თვითმფრინავი გამოუშვას აპირებს და გეგმით ადგილობრივი წარმოება 2030 წლისთვის უნდა დაიწყოს. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. რუსეთის სახელმწიფო კომპანია როსტეკი ერთადერთი კომპანიაა, რომელიც სამოქალაქო ავიაციის დეტალებს აწარმოებს უკრაინაში. ბოინგმა და აირბასმა რუსული ავიაკომპანიების მომსახურებაზე, მათ შორის სათანადო ნაწილების მიწოდებაზე უარი თქვეს. ვიცით, რომამდე რუსეთის სამოქალაქო ავიაციის პარკს ძირითადად ბოინგსა და აირბასის მიერ წარმოებული თვითმფრინავები შეადგენდა. Таглитури криптовалютის არალეგალურად რეკლამირების გამო ამერიკის შეერთებული შტატების ფასიანი ქაღალდების და საფონდო ბირჟების მარეგულირებელმა კომისიამ კიმ კარდაშიანს 1.26 მილიონი დოლარი დაჯარიმების გადაწყვეტილება მიიღო. ეკის მტკიცებით, ცნობილი სახე Ethereum Max-ის რეკლამებს თავისი Instagram-ის საშუალებით ავრცელებდა, სადაც მას 380 მილიონზე მეტი გამომწერი ყავს. მართალია, კრიპტოვალუტები თუ სხვა პროდუქტების რეკლამირების მიზნით ინფლუენსერები და ცნობილი სახეები სოციალურ ქსელებს აქტიურად იყენებენ, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობით ფასიანი ქაღალდის რეკლამირების შემთხვევაში პიროვნება ვალდებულია, რომ ამის შესახებ კომისიას აცნობოს და გარიგების მოცულობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს. როგორც ირკვევა, Ethereum Max-ის რეკლამირების სანაცვლოდ კარდაშიანმა 250 000 დოლარი მიიღო, რის შესახებაც მას SEC-ისთვის შესაბამისი ინფორმაცია არ მიუწოდებია, რაც კანონდარღვევაა. ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ მიმდინარე მოვლენების შესახებ, ახლა ვნახოთ გადაცემის ანონსი და მამოტივირებელი ამბის თხრობისთვის მოვემზადოთ. ხუთშაბათი საქმიან ეთერს BMG-TV-ს პირდაპირ ეთერში საინტერესო თემებით და სტუმრებით გადაცემა ქალების ნარატივი განაგრძობს. 6 ოქტომბრის გადაცემის სტუმრები იქნებიან. მისი ამბავი თითქოს წარმოუდგენელია, მაგრამ შრომის შედეგი იმდენად ხილული, რომ ნულიდან დაწყებული საქმის წარმატებას მარტივად იჯერებ. ეკა ვებხვაძე სოფლის მეურნეობაში მართალია შემთხვევით, მაგრამ არც მეტი არც ნაკლები აკადემიური სფეროდან წავიდა. სწორედ მაშინ, როცა ცხოვრებაში მასშტაბური ცვლილებების მძაფრი სურვილი გაუჩნდა. მისი ამჟამინდელი მოღვაწეობის სფერო და უკვე ცხოვრების განუყოფელი ნაწილი ლურჯი მოცვის ინდუსტრიაა. წარმატების ლურჯ ფერზე კი ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერში აგრი თაჩისა და ბლუბერი ფარმის დამფუძნებელთან ეკა ვებხვაძესთან ვისაუბრებთ. გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციას პირველად 125 წლიანი ისტორიის განმავლობაში ქართველი ვიცე-პრეზიდენტი ყავს. ამ თანამდებობაზე არჩევნების გზით ქართველი პოეტი და მთარგმნელი გვანცა ჯობავა აირჩიეს. არჩევანში მთელი მსოფლიოდან 114 წევრი ორგანიზაცია მონაწილეობდა. არჩევნების შედეგები ოფიციალურად ძალაში 2023 წლის იანვრიდან შევა. როდიდან იწყება გვანცა ჯობავას და მსოფლიო ასოციაციის ურთიერთობა, რას ნიშნავს იყო პატარა ქვეყნის წარმომადგენელი, ისეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე, რასაც გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტობა ქვია. რა გეგმებით აპირებს ბრძოლას უკეთესი მომავლისთვის? ამ კითხვებზე პასუხს ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერში ახალი რეგალიით გვანცა ჯობავა უპასუხებს. ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 11 საათსა და 30 წუთზე BMG-TV-ს პირდაპირ ეთერში გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ. ქალების ნარატივი. ხიარული ნარატივისთვის ემზადებით და საამაყოსთვის აუცილებლად ბევრი გამოწვევის მიუხედავად მიღწეული წარმატება კომპანიის შენება და დიდი წვლილი დარგის განვითარებისთვის საქართველოში თავმოთ შეიძლება ეს ითქვას. როგორი იყო ბლუბერი ფარმის და ახლა უკვე აგრითაჩის პირველი ნაბიჯები და ეტაპობრივი ზრდა ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი ეკა ვებხვაძე ნარატივით ეკას მოსვლა ყოველთვის מחარებს, ყოველთვის სიახლეებით მოდის მიღწეული წარმატებით და იმ გამოწვევების გადალახვით, რომელიც მამოტივირებელია ჩემთვის პირადად და მაყურებლისთვის ეს ხადია. ეკა, მადლობა მოგზანებისთვის. სტუდიის გალამაზე დიდი მადლობა, უმასიმადლობა. რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ბოლოს შევხვდით ერთმანეთს? ძალიან ბევრი რამ კიდევ განვითარდა. დაახლოებით 5 წელი გავიდა. დაახლოებით. კი, სხვათა შორის თქვენთან ვიყავი პირველი სტუმარი, რომელმაც ამ თემაზე ვისაუბრე, ანუ ჩემ ახალ საქმიანობაზე, რასაც ქვეყნის ოფის მეურნეობა და კერძოდ ლურჯი მოცვი და ერთ-ერთი პირველი ქალბატონი გადაგებოდით ქალბატონო ეკა ლურჯი მოცვის მიმართულებით, სწორედ აგრომიმართულების განვითარებით. თქვენთან სტუმრობის შემდეგ მოკეთ ბევრი რაღაც შეიცვალა და ძალიან ესე დადებითად. წარმატებებით მსოფლიო მასშტაბით. ახლა ჩავყვებით ყველაფერს. დავიწყოთ სულ თავიდან, მაშინ გავახსოვროთ მაყურებელს დიდით რო გავიდა და აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ წარსულში. როდის გადაწყვეტეთ სწორედ პროფესიის რადიკალური ცვლილება, აკადემიური სფეროდან გადასვლა აგრომიმართულებაში, რომელმაც ძალიან კარგად გაამართლა, თუმცა დაუღალავი შრომა ჩადეთ, რაც მთავარია. როგორც ხდება ხომ ეს ძალიან დიდი გადაწყვეტილებების მიღების დროს, რამდენიმე ფაქტორი იყრის თავს და არა რაღაცა ერთი კონკრეტული შემთხვევა. ანუ 2012 წელს გადავწყვიტე, რომ რადიკალურად მინდოდა ესეთი ცხოვრების შეცვლა სტილის. პირველ რიგში განპირობებული იყო იმით, რომ მინდოდა უფრო თავისუფალი რეჟიმი,
ასევე უკვე ახალი დამთავრებული მქონდა MBA და ეს დაგროვილი ცოდნა, ასე ვთქვათ, მინდოდა რომ ჩემი საქმისთვის გამომეყენებინა და აუცილებლად მინდოდა დაკავშირებული ყოფილიყო ეს საქმიანობა ცხოვრების ჯანსაღწესთან, თავისუფალ გარემოსთან და არა ერთფეროვან რუტინასთან. გავიგე, მაგრამ რატო ასეთი კაშკაშა ფერის ლურჯი მოცვიდა, ვარქვათ ასე, რატო ეს მიმართული? კონკრეტულად რატო ლურჯი მოცვი, ძალიან ბევრჯერ მითქვამს, ანუ საზღვარგარეთ მივლინების დროს მივხვდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი იყო, ყველაზე მაღალი ღირებულების მქონე და საქართველო თავისუფლად იძლეოდა ამის შესაძლებლობას, რომ ესეთი, ასე ვთქვათ, პროდუქტი გვეწარმოებინა. ეკა, მე მახსოვს პირველ ეტაპზე ძალიან აქტიურად შეუდექით ამ საქმიანობას და პირველივე ეტაპზე იყო წარმატება და აი ეს აქტივობა იგრძნობოდა და ჩვენ მომავალიც ვიწინასწარმეტყურეთ, იქნებ რომ ასეთი აქტივობით აუცილებლად მივახწევდით მსოფლიო მასშტაბების შედეგს. თუმცა აი თავად როდის იგრძენით სწორედ ის გარდამტეხი მომენტი, რომ სწორი არჩევანი გააკეთეთ, როდესაც ამ პროფესიაში ჩადეთ ენერგია? პირველად მაშინ ვიხვდი, რომ ძალიან სწორ ადგილს ვიყავი და კარგ საქმეს ვაკეთებდი, როდესაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ლურჯი მოცვი იდო სხვადასხვა გალფის ქვეყნების სუპერმარკეტის თაროებზე საქართველოს დროშის აღნიშნვით და, ასე ვთქვათ, ისეთი ძალიან დიდი ბრენდების, გიგანტი ბრენდების გვერდით, როგორც არის დრისკოლი, მაგალითად კენკრის მიმართულებით და მათ გვერდით, რომ უკვე იდო ქართული, ასე ვთქვათ, წარმოების ლურჯი მოცვი საქართველოს დროშით და თავისი ღირებულებებით. კი. რაც საქართველოს უნდა, ხო. ანუ ეს უკვე ნიშნავდა, რომ საქართველო როგორც მწარმოებელი ქვეყანა რაღაცნაირად მსოფლიო რუკაზე გამოჩნდა. ეს თქვენი გამარჯობა იყო და ჩვენ სხვათაშორის არაერთი საინფორმაციო მიმდინარე მოვლენების კუთხითაც ვიამაყებთ იმ გამარჯვებებით, რომელიც ამდენ წლის განმავლობაში ხდებოდა, მაგრამ ახლა მახარებს, რომ სტუდიაში ხართ და პირადად გესაუბრებით. ცხადია. პირველი ინვესტიცია გახსოვთ? კი, ეს იყო სესხი, რა თქმა უნდა, როგორც ხდება ხშირ შემთხვევაში, დანაზოგი რაღაც რაოდენობის და საგრანტო პროგრამა დანერგე მომავალი სოფლის მეურნეობიდან, მაგრამ ნუ ჩემი, ასე ვთქვათ, რესურსით შევძლებდი მაქსიმუმ 2 ჰექტრის გაშენებას, აი ეს ყველაფერი რო შემეერთებინე, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთ დიდ ინვესტიციას მოითხოვს და შემდეგ მოუძებნე პარტნიორები, რომელიც დავარწმუნე, რომ ეს იყო მომგებიანი ბიზნესი და აუცილებლად უნდა შემოერთებოდნენ ამ საქმეში. თუმცა ის პროექტი შემდეგ დავტოვე, გადავინენ, იმიტომ რომ ჩვენი ხედვები რაღაც მომენტში არ ემთხოვოდა ერთმანეთს, მე ვთვლიდი, რომ ეს ლურჯი მოცვი ზოგადად ძალიან დიდი სექტორი უნდა შექმნილიყო საქართველოში და ჩვენ არ უნდა ყოფილიყავით მარტო ბაზარზე. არ ვთვლიდი კონკურენტად არც ერთ ლურჯი მოცვის წარმოებას და შესაბამისად გადავწყვიტე, რომ ცალკე მეკეთებინა ის საქმე, რასაც ვაკეთებდი. და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, დავაფუძნეთ საკონსულტაციო საექსპორტო მიმართულებით აგრიტაჩში. აგრიტაჩი არის ძალიან საინტერესო მიმართულებით, მე აუცილებლად დაუბრუნდები ამას. თუმცა საინტერესოა, ეკა, ეს პირველ ეტაპზე უნდა გკითხოთ, ასეთი რადიკალური ცვლილების დროს ყოველთვის აფიქსირებენ გარშემოყოფები თავის აზრს. ბევრი იყო, რომელიც გენდობოდათ ამ გადაწყვეტილებაში, თუ ბევრი იყო პირიქით უფრო პროცენტულად, რომ ძალიან ცოტა. მაგრამ თავარია, რომ ოჯახის წევრები მენდობოდნენ და უახლოესი მეგობრები. ანუ რეალურად ხო ადამიანს ჭირდება, რომ აი უახლოეს მაგ გარემოც რომ დაიჯეროს და აღიაროს. დაგიჭირეს მხარი ახლობლებმა? კი, რა თქმა უნდა, ალბათ ისინი სკეპტიკურად იყვნენ, იმიტომ რომ ხა აკადემიური სფერო და უცხო სოფლის მეურნეობა, თან 2012 წელია, თან ქალი, დღესაც პრობლემებს ხდება ნებისმიერ ბიზნესის სექტორში. დღესაც ვაწყობთ პრობლემას, კი ბატონო. ნაკლები ნდობა, იგივე ფინანსური ინსტიტუტების მხრიდან, იგივე რაღაცა თვითონ პარტნიორების მხრიდანაც გიგზნიათ ეს საქმე შეხვედრაზე მაგალითად? ეხლა უკვე ძალიან ნაკლებად. საწყიში? ეხლა ყველაზე კარგი პარტნიორები მყავს, მიჩვენება რომ ყოლოდა. საწყის ეტაპზე კი და მით უმეტეს ეს იყო დაკავშირებული ძალიან ხშირ მივლინებასთან, იგივე რეგიონებთან, რაღაცა კომუნიკაცია, აი ისეთ ქვეყნებთან, რომ თავისი კულტურული ტრადიციული მიმართულებები. თუმცა უნდა ვაღიარო, რომ ამ სფეროში ძალიან დიდი მხარდაჭერა ქონდა, ასე ვთქვათ, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, მაგალითად USDA-ის პროგრამით ვიყავი კალიფორნიაში სასწავლო პროგრამით და აი მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ქალი ფერმერი აი აბსოლუტურად ყველანაირი ცოდნა გაეზიარებინათ. რომელ ქვეყანაში ყველაზე მეტად დაფასებული?
თქვენი გამოცდილების ფონზე, ქალი ფერმერი? Мы ведь ходи албат шерте гуштатеши. Укое тенденция арисро, рагатнайрат стилобен цинцам. Бевурган принципши, маграм ну ме эсе. Хо, гаморчеви. Пирадат чем таузе, асе втка чемилия висаобро, ро эс Америкес сопс меорнеобис департаментис да финансебит да стипендит виқави. Ну аманат заан диди гардатаха моахтина, имто ро мартла внахе эс соплио тенденциеби зогадад момхмаребели раселис. Да мовагет чемдек сакартвелос чвен стоганас. Ну, стилок, ты тхемте. Получше скажет, харискса ориентировали, мы максимум все сбрали цели. Я еще входил в артерте шерт манец магреб, а лучше как урда бичори. Это дети фактория, это сосед, кот, базар, це копна сузрум, копс. Харискса ориентировали, так они тареба мудми, вират к нам, это лем лично лони. Эк, ахсен, так вот, схват схват, не знаю, мало пара, кебе, схват схват, коммуникация, сак меня не заинтересовала. Рому, как она ши, так вот, колозе, уцнеори, традиция, сак меня ще ходрис трос. Как сен дебат, асети, бизнес этикеты, давар кот, рому, че, дебо, одна ухер, хунга, мы рыба, ще гардот. Ай, я хочу сказать, узбекетши, да, ола бизнес, я хочу драйко, динери, да, а сетка твахшами, да, садили, да, а с окоми ухтурам, а сетка, да, чего люби, а вы функция коммуникации с проблемой, аркони, то на майнц, рагац, найрат, с посапчо, так вот, не, найри, ше, морчени, либо, эрт, найри, менталитет, я, ну, мет, наклебат. Рагац, сколько? Стилов, трогар, магам, рагац, сайр, то, ари, ше, морчени, гетах, мой, да. Ганса котра би там овид пандемија шемте гуко кола пери онлайн чарто би нарате имејл ми може рада е симте на дуче уло и хауро. Тоа се каде на дуо да адаптирате. Рарис лурџи може би се базрогире буле батреста. Рара оде на би сметрије има крот пазар сега. Сакартолос масштаби ту тренд. Чеш сакартолос масштаб. Да хлое би ту атасит онна мокпаус, целс и колку атасит онна мотсуи. Сабаз рогире буле, ба цвале ба дија паси, а мотсу мудми вадам саке тхозо са обро троим таро. Чуен конкуренција шан варт соплиом ц армоев лептан. Ану чуен ама сарва ц армоев тад килобриви базри. Сута ше сабаз са стабилу пасу ер винар чунемт. Роди сад базар, сар ташорисо базар за мард о чуен варт ц армоев лептан. Чуени конкурентули упирате со бар залиен магал. Ше се вамисат пас карнахопт чуен. Роде се тука сухант армојблеви. Чемодијан иги ве галфис базар за Дубаиши. А тарши ше се вамисат онда викот конкуренту нарија. Не биро ше винар чунот чуен се реализација архи. Швиди долариари максимуми да садхат сам доларам те чемодис. Маграм рогава са шуалот. Тлиани сезонис. Чрилши да хлопит од 3 долари арис лурџи матуши сабазро гире блеба. Тунца ме утлиро е смајт залиен е се ти мимзидуели финансори. И батон. Платформазе хо. Ара. Залиен се интересува им тависи туи себе битромелиц матуши сакус. Ека бод дишев тахтуе. Залиен беори ми мртуле битарис а сарге блеба матуши. Сулром даване бод бизнес тави. А се ге мрели царис. Сула халакали. Тунца. Тави ден сад скеши ројц гебди. Та бизнес ме махсосро. Моцу ја се тактиур мохмаре баше арико сакартолош. Ту гах сот конес период. Хо, кајзар, мартла. Кајзар дам нишнелов над. Та магазиепшит, схвада схварам холот кселурши, сацало магазиепшит, шират кутојба маркетеп. Лурч моц, ану, залиан шират ешлеботат, моц харши шавши, ану, арико. Ес ар арис, чуен, асоткат, эндемурик ултура, да ше забамзат, миси мохмаре ба, икот залиан дабали. Заншират пото се тоа чуеним дихол, мену. Арис мотсуи. Хо, а март тоа чуен танара. Им кве, немши сада се сармока, одата арат сармоевне нам културис импортас. Маграм им кое немши е хасада ц титонаријан сармоевле би асет кад, а иги во Америка, Перу, Чили, Полонети да е стиди кое не би. Ола за магали мухмаре па ше се вам се дмада хтим. Таро мухмаре бели укој мичоулиан продукт. Телен карги, аром ертерти пирули хат, новатори да воркот тасе, мачис популяризација. Махсус, мартла зелен, натла махсус е периоди да, ами то ეს რო არ აღნიშნო არ შეიძლება. Ეხლა ვიკითხოთ ის გამოწვევები, რომელიც წარმატებამდე იყო. Იმიტომ რომ ესეც ძალიან კარგად მახსოვს, პირადი ურთიერთობისას ხვდებოდით ერთმანეთს ერთ გარეთაც ცხადია. მახსოვს ძალიან ბევრი გამოწვევა ხვდებოდა. თუმცა აი შეუპოვარი განწყობით, იმ დაუღალავი შრომით, არასდროს არ დგამდით უკან ნაბიჯს და სულ წინ მიიწევდით. დაიყო ყველაზე გარდამტეხი გამოწვევა, რომელმაც მოტივაცია კიდევ უფრო მეტად აგიმაღლა. Пирвали ши изро сустаду и цот, ану, сустаду хедауди, а мама овал смоцу из Сакартолоши
რამდენად ასე ვთქვათ, პირველი ის რომ ვიცოდი რომ მართლა ძალიან ჯანსაღ პროდუქტს ვაწარმოებდით და თქვენ წეღან ახსენეთ რომ ასე ვთქვათ ძალიან სასარგებლო პროდუქტია და ყოველწლიურად მართლა ახალი კვლევა იდება, კიდევ რას კურნავს. ყოველწლიურად სიაში ახალი რაღაცა დადებითი თვისება ემატება, ნუ მხედველობა დიაბეტი. Целс магалитат гамецინა მაკლევაზეც რომ რაღაც ფეხძიმობების პრობლემა ვისაც აქ მოცვი როგორი დოზი უნდა მიიღო ანუ მაგ კუთხითაც თუ მუშაობ და არ მეგონა ეს ისე ცოტა ხუმრობით მაგრამ მნიშვნელოვანი მიმართულება არ უცად ჩავშლით პირველ რიგში რისთვისაც ძალიან ესე თქვათ ასე ვთქვათ სამედიცინო დანიშნულება აქვს ფაქტიურად მხედველობა გულსისხლთა დაავადებები ასევე კიბოს უჯრედების დაშლა ინსულინის დონის რეგულირება აი აბსოლუტურად მართლმადიდებელი სპექტრია კი და ყოველწლიურად ემატება. გარდა ამისა, რომ ვიცოდი, რომ ძალიან ჯანსაღ რაღაცას ვაწარმოებდით, ასევე ზუსტად ხვდებოდი, რომ ძალიან სწორ ადგილას ვარ. მე ვიღებდი პირველ რიგში სიამოვნებას და ну, რა თქმა უნდა, გამოწვევები იმდენი იყო, რომ აი ხანდახან გზის გაკვლევა მართლა მიჭირდა. თუმცა არასდროს იხევდით უკან. მართლა. ეს არის მნიშვნელოვანი. რამდენი ადამიანისგან შედგება დღეს უკვე გუნდი. ახლა გუნდის რდაზე ვისაუბროთ. საწყიში რამდენი ადამიანით დავიწყეთ და დღეს უკვე რამდენი ადამიანი ვართ? საწყიში მე ვიყავი და ადგილობრივი დასაქმებულები, ასე ვთქვათ, ადგილობრივი მუშახელი. ახლა დღეს ვართ უკვე მუდმივ მოქმედი დაახლოებით 8-9 ადამიანი, რომელიც სეზონზე არასეზონზე მუდმივად მუშაობთ და ნუ სეზონურად ჩვენ მაგალითად წელს ყავდა 400 ადამიანი დასაქმებული ბახში. კი. პირველი საექსპორტო ქვეყანა გვახსოვს? რა დამოვიწყებს? ყატარი. დღესაც ინარჩუნებთ ყატართან საქმიან ურთიერთობას? კი, ძალიან ესე ჭიდროს და უკვე მეგობრულს და მუდმივად ასე ვთქვათ ღრმავდება. მოცვის პოტენციალი საექსპორტო ბაზარზე? სარდია. კიდევ მზარდია, ხო? კი, თუმცა იცით როგორ არის, აი ეს დამწყები ფერმერები, რომელიც ეხა იწყებენ გაშენებას ამ ასე ვთქვათ კულტურის ის მოლოდინები რომ ეს ძალიან დიდი ხანი იქნება ნიშური პროდუქტი და ექნება სუ რაღაცა კოლოსალური ფასი, ესე არ არის. ანუ პირიქით ამის მოხმარება უნდა გაიზარდოს, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა უნდა დაიწყოს მისი მოხმარება და შესაბამისად ამის ფასიც რა თქმა უნდა ნელ-ნელა დაიწყოს. თავად რამდენად ხშირად იღებთ მოცვს დღეში? მიიღებული ცხოვრების დოზა. ხელი სიცოცხლის დოზა მაქვს. უკვე მიიღებული. წავს მაგალითად აღარც გამისინჯოს უკვე ისევ. ბლუბერი ფარმი მალე სპეციალური ჯიშის მოც გურიეში მოიყვანს. აი ეს ინფორმაცია მინდა ჩავშალოთ. რას გულისხმობს სპეციალური ჯიში? ანუ მოცში კიდევ სხვადასხვა სახის ჯიშებიც არსებობს. უფრო დეტალურად რომ მოვიყვეთ, ეს რა ფართობზეა საუბარი? ეკა. პირველ შეს ბლუბერი ფარმის თანადამფუძნებელი ვარ მე. ჩემი პარტნიორები, ჩემი ბავშვების მეგობარი ერთ-ერთი კოკა და ასევე ძმები არვალაძეები, იმიტომ რომ საუკეთესო პარტნიორები ყავს, რაც შეიძლება რომ ყолоდათქო. ხო, ისე მოხდა, რომ გურიაში აღმოჩნდა ესეთი ერთად თავმოყრილი 50 ჰექტარი, რომელიც ძალიან იშვიათია, ეხლა მცირე მიწიანია გურია და მოკეთ ძალიან არ მითხოდა, რომ ეს შანსი ხელიდან გაგვეშვა და მოკლედ ეს გადავწყვიტეთ, რომ ერთობლივი რაღაც პროექტი დაგვეწყო და გაამართლა ასე ვთქვათ. კი, 50 ჰექტარზე გვაქვს ახლა გაშენებული, დავამატეთ 60-იური მეურნეობა, მოკლედ ისეთ ეტაპზე ვართ, რომ უკვე ავტოპილოტის რეჟიმში რომ უნდა წავიდეს, მაგრამ ახალი გამოწვევა. რა არის ეს ახალი ჯიში ახალ გამოწვევასთან ერთად? მოკლედ რომ აგიხსნათ, სეკოია არის კლუბი, რომელიც არის ლურჯი მოცვის ასე ვთქვათ მომავალი. ოჰო. რომელიც ითვალისწინებს ახალ სპეციალურ ლურჯი მოცვის ჯიშებს, რომელიც გამოირჩევა ტრანსპორტირებით, გემონური თვისებებით, სუპერძალებით და ანუ აბსოლუტურად სხვა ხარისხია უკვე ლურჯი მოცვის მიმართულებით და ეს კლუბი სეკოია ერთიანებს 14 ლიცენზიან წევრს. 14-ვე წევრი არიან, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციები, სავაჭრო საერთაშორისო ორგანიზაციები და მხოლოდ ამ 14 ლიცენზიან წევრს შეუძლია ამ კონკრეტული ჯიშების გაშენება ამ სეკოიას კლუბის პლატფორმის ქვეშ და
Демонური თვისებებიც განსაკუთრებული ექნება ალბათ. კი, გამორჩეულია ყველანაირად და ასე ვთქვათ, ჩვენ ერთ-ერთ ლიცენზიანს დაუკავშირდით, რომელიც არის ერთ-ერთი საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაცია, კომპანია უბრალოდ მასშტაბზე რო წარმოდგენა ქონდეს 3200 ადამიანი ყავთ დასაქმებული და ოპერირებენ 35 ქვეყანაში. Там, окрет, а вот как шевтахтит, что мати брендис кэш гавашенებთ ჩვენ ამ ახალ ჯიშებს საქართველოში. Вот საქართველო იქნება ამ დიდ გლობალური კლუბის წევრი. Ანუ მარტო პირად წარმატება და მას არ აღვიქვამ, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა კლუბი, რომელიც ეს არის კლუბის წარმატება. Ხო, ამაში გაერთიანებულია პერუ, ჩილე, ანუ თავარი ესე ვთქვათ, მწარმოებლები და მათ შორის იქნება საქართველოც და ეკა როგორ გვახარებს ყოველთვის. Ай, амитом ткви сацқиში, ინტერვიუს დასაწყიში, კი ამბობს ეკაძე, ბერს მაკებთო და მოვიდეთ. მართლაბე მომარულად ვარ. ჩვენ უბრალოდ ჟამთა აღმწერელები ვართ თქვენი საქმიანობის ეკა და ძალიან מחარებს. ნარატივი სწორედ ამიტომ არის, რომ мотиваცია გადავცეთ ადამიანებს და ის საქმე, რომელიც გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, ტირეჟირებადია და უნდა აუცილებლად გადავდოთ ის დადებითი მოხდი ყოველას. თქვენ ხართ კომპანია აგრეთაჩის დამფუძნებელიც, მინდა ამასაც შევეხოთ, სანამ დრო ამოგვეწურა. რა არის ამ კომპანიის მთავარი მისია? Ам компанииის თავარი მისია არის, ესე იგი, პირველად იდეა გამიჩნდა ამ საკონსულტაციოს და არსების, იმიტომ რომ ექსპორტზე აქტიურად მუშაობთ, არა მარტო ლურჯი მოცვის მიმართულებით, სხვა ადგილობრივი წარმოების კულტურის და მინდოდა რომ ისეთი ხარისხი, ასე ვთქვათ, პროდუქტი მიგვეღო საქართველოში, რომ საექსპორტოდ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, კონკურენტუნარიანი და გადავწყვიტეთ, რომ ის დაგროვილი ცოდნა ჩვენ რაც გვაქვს სხვადასხვა მიმართულებით, იგივე მომხმარებელს რა მოლოდინი აქვს სხვადასხვა ბაზარზე, შეფუთვის კუთხით, ხარისხის კუთხით, ეს გაგვეზიარებინა ფერმერებისთვის და სოფლის მეურნეობა ყოფილიყო წარმატებული ბიზნეს მოდელი. ეს мотиваცია გვაქვს, რომ იყოს წარმატებული ბიზნესი და არა უბრალოდ რაღაცა ესეთი უპერსპექტივო დარგი. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ქონოდა საკონსულტაციო, რომელსაც საექსპორტო გეგმებიც აქვს, ხო? როგორც ვთქვი. ექსპორტი, თქვა, ანუ საკონსულტაციო და ექსპორტი. თითქმის ერთმანეთზე ერთი ჯაჭვია, იმიტომ რომ იმ ფერმერებს, რომელსაც კონსულტაციას უწევთ და ესეთი კარგი ხარისხის პროდუქტი მოაქვთ, მოყავთ, მერე ნუ ჩვენ უწევთ რეალიზებას. ანუ თვითონ მომსახურების ექსპორტზე გატანას გულისხმობთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მომსახურების ექსპორტს გეგმავთ აქტიურად. აი დაახლოებით უკვე ალბათ მომავალი წლიდან. როცა შევიკრიბებით კლავ ნარატივი. მადლობა. რა არის ეს სამომავლო მთავარი გეგმა, რომელიც ეკა ვეფხვაძემ ჯერ არ შეესრულა და უახლოეს მომავალში შეესრულებს. კიდევ ერთი ნაბიჯი წარმატებისკენ. მე მინდა ჩვენ უფრო სწორედ რომ საქართველოში კიდევ შემოვიტანოთ სხვა კულტურები, რომელიც იქნება ასევე ჯანსაღი, მაღალი ღირებულების, კონკურენტუნარიანი და ისევ ისეთი არც თუ ისე ათვისებული და ასევე მთავარია საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია. ეს არის ნომერ პირველი დღესდღეობით ჩვენი მისია, რომ როგორღაც გადმოვინაცვლოთ ევროპისკენ და გალფის ქვეყნებისკენ. ვიცით, უკვე რა პროდუქტი დავამატებთ ცოტა ხანში? სატაცურს. ო, ასევე ჯანსაღი პროდუქტი, რომელსაც ასევე ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე ქვეყნისთვის და იმ კულტურისთვის, რომელსაც ემსახურებით ამდენი წელია. არ შემიძლია ვთქვა ეკა, ძალიან დიდი მადლობა თავდაუზოგავი შრომისთვის და იმ შედეგისთვის, რომელთაც მოხვედით დღეს ნარატივში. გელოდებით ყვა. უღრმესი მადლობა. ეკა ვებხვაძე, ძალიან ბევრი რეგალიური მიმართულებით, შეთავსებულით და ძალიან საინტერესო მოტივაციით, რომელსაც დაგკვირდით, რა თქმა უნდა. საუბრის საწყისში სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ველოდებით მას კლავ მორიგი ნაბიჯებით, წინ გადადგმული ნაბიჯები ყოველთვის მნიშვნელოვანია, გადამდებია და ეს ემოცია ყველამ უნდა გავიზიაროთ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდები საინტერესო სიუჟეტით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. სასარგებლო სიუჟეტით ვაგრძელებთ ნარატივს. რთველი 2022 კახეთში უკვე თითქმის დასრულდა. 3 ოქტომბრის მონაცემებით ყურძნის ძირითადი ნაწილი 220 000 ტონა ყურძენი უკვე გადამუშავდა და კახეთს BMG-ის გადამღები ჯგუფი სტუმრობდა, თუ როგორ მიმდინარეობდა ქველის პროცესი, ამაზე სიუჟეტი ჩვენმა ჟურნალისტმა მარია მიზორიამ მოგვიმზადა. ნახავთ სიუჟეტი. რთველი 2022 კახეთში უკვე თითქმის დასრულდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, რთველის ძირითადი ნაწილი ჯამში 200 000 ტონა ყურძენი კახეთში უკვე გადამუშავებულია. ეს მონაცემები მაშინ.
ჩვენი სტუმრობისას, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ კახეთში ჩაბარებული ყურძნის რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება, განახლებული მონაცემები უნდა გაგაცნოთ. Гуинис Эровнули Саагентос информации. Сами октомбрис монацеме бит кахетчи курдзнис мосавлиц зиритади нацили, ораз 22 атасамде тона уко гадамушаве булия. Кахетис регионши гуинис ацармоэбс курдзани 19 атасамде мевенахем чаабара. Мати шемусавали ораз 16 миллион ларсахцавс. Гадамушаве були курдзнидан аз 27 атасамде тонар кацителия. 82 атасамде тона саперави, тахлобит 6 атасамде тона кахурим цуане да данарчени схвадесхва джишис курдзания. Როგორც გუშინ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმაც განაცხადა, კახეთში ყურძნის 80% უკვე ჩაბარებულია. ცალკეულ შემთხვევაში ვენახები სრულია დაიკრიფა. Ერთ-ერთმა ყველაზე მსხვილმა ღვინის წარმოებელმა კომპანიამ თელავის ღვინის მარანმა მოსავლის აღების პროცესი უკვე დაასრულა. Როგორც ღვინის კომპანიის დამფუძნებელმა გვითხრა, წელს რთველი ნადრევა დაიწყო და ამის მიზეზი გვალვები იყო. თელავის ღვინის მარანმა წელს ჯამში 4200 ტონა ყურძენი გადაამუშავა. 27-ში დამთავრდა რთველი, ასეთი რამე არ მახსოვს. Зогода რთველს ჩვენ ვამთავრებთ ხოლმე და კახეთში, კახეთის რთველს ვამთავრებთ მაქსიმუმ ოქტომბრის მეორე კვირის ბოლოს. Фактически სამი კვირით ადრე დამთავრდა რთველი, ეს ისევ და ისევ ამ კლიმატური ცვლილების გამო. Გვალვამ სერიოზული გავლენა მოახდინა ყურძნის ხარისზე. Იმ შემთხვევაში თუ ეს ნიადაგები არ ირწყვებოდა, აი ეს ნაკვეთები რომლებიც მოირწყა, მათი ხარისხი შენარჩუნდა და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ კარგიც იყოს. Гуалом мегуинеоба бахтрионс ყურძნის ძირითადი ნაწილი დაუზიანა. Როგორც მეღვინეობის დამფუძნებელი ამბობს, ახმეტას წელს ზაფხულის წვიმა ძალიან დააკლდა. Შალმა ამინდებმა მოსავალზეც იქონია გავლენა და მეღვინეობამ საკუთარი ვენახებიდან მხოლოდ 4 ტონა მოსავალი მიიღო. ჩემი ვენახებიდან სადღაცა 4 ტონა ყურძენიც ვერ მოგკრიფეთ. გამომდინარე აქედან დაგჭირდა უკვე სხვადასხვა ვენახებიდან შეგვესყიდა ყურძენი, დაგვიწურა და იქიდან მივიღო ღვინო. Именно რო ძალიან გვალვიანი წელიწადი იყო. გამომდინარე აქედან მოსავალმაც თავი შედეგი დადო და დაიწვა, ასე ვთქვათ, რა ყურძენი დაიწვა და შედეგი იყო ძალიან ცუდი. ნორმალურ წელიწადში სადღაც უნდა მივიღოთ 30 ტონა, ну ფაქტიურად მთლიანად განადგურდა რა. აქ უკვე ვაზისა და ვენახის გადარჩენაზე იყო საუბარი. Წარმატებით მიმდინარეობს შუხმან ვაის ჯორჯიას მე-12 რთველი. Როგორც კომპანიის დირექტორი საქმიან დილასთან ამბობს, წელს რეგიონში ყურძნის ხარისხი გაუმჯობესდა. კომპანია 2021 წელთან შედარებით დაახლოებით 40%-ით მეტ ყურძენს გადაამუშავებს. 2022 წლის რთველი ჩვენი კომპანიისთვისაც არის საკმაოდ წარმატებული, გასაჭირთა შედარებით არის პირველ რიგში უკეთესი ხარისხი და რაოდენობა შესაბამისად გაიზარდა. დღეისათვის ჩვენ გადამუშავებული გვაქვს დაახლოებით 800 ტონა ყურძენი და შემდეგი ერთი კვირის განმავლობაში დაახლოებით 400-500 ტონას კიდე გადავამუშავებთ. პარალელურად ჩვენი საკუთარი ვენახების გარდა ვიბარებთ მოსახლეობის ყურძენს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს კაცითელის და კახურის ჯიშის მწვანის ჩაბარება და გადამუშავება. კომპანიებმა წლევანდელი სუბსიდირების პროგრამა შეაფასეს, რომელიც წელს ამ მონაცემებით 90 მილიონ ლარამდეა. ცხადია, ეს რიცხვი შესაძლოა კიდევ შეიცვალოს. ბიზნესის მხრიდან არაერთგვაროვანი დამოკიდებულების ფონზე ჩვენი მასპინძელი ბიზნესების უმეტესობა სუბსიდირებაში პრობლემას ვერ ხედავს. მაგალითად, თელავის ღვინის მარნის დამფუძნებელი მიიჩნევს, რომ ისეთ სტრატეგიულ დარგს, როგორიც მეღვინეობა, სახელმწიფოსგან მხარდაჭერა სჭირდება. Განყენებულად რომ ავიღოთ ნებისმიერი სუბსიდირება, ანუ თავისუფალ ბაზარში ჩარევა, არ არის სასარგებლო ბაზრისათვის და შესაბამისად ეს არღვევს კონკურენციის კანონს და საბოლოო ჯამში ეს აისახება პროდუქციის საბოლოო ხარისხზეც. ეს ცუდია ზოგადად, ასე ვთქვათ. Мара ам конкретულ შემთხვევაში, როცა საქმე ეხება ეს სტრატეგიულ დარგს საქართველოს, რომელიც არის როგორც ამ მევენახეობა, და მეღვინეობა ამ დარგის მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან ჩემი აზრით მიზანშეწონილია. კახეთში რთველის აქტიური ფაზა მიიწურა. ახლა მევენახეები დასავლეთ საქართველოში აქტიურდებიან. რთველი 2022 რაჭალე ჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში იწყება. არაერთხელ მოგვიწია მისი საქმიანობის ფონზე საამაყო ნარატივი. რამდენიმე დღის წინ კმაყოფილები დავაანონსე მისი სტუმრობა უკვე ახალი რეგალიით ნარატივში და დღეს უკვე სტუდიას ამშვენებს ცხადია გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის პირველი ქართველი ვიცე-პრეზიდენტი გვანცა ჯობელა ნარატივით. როგორ მომწონს ეს რეგალია? მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით. ომახიანი ამბავია, შესაბამისად მეც მივყვები ფეხთასვლას, ცხადია. მოდი დავიწყოთ ახლა. ჩვენ ყველაფერი გავლილი გვაქვს, სხვა ეტაპები გვაქვს, გავლილი ახლა ეს გარეთ საუბრობდი.
სექვანციასთან ერთად, რომ ძალიან მიამაყება სწორედ იმ ეტაპების ტირაჟირება, რომელიც ნარატივში გამოგვიცხადებია. ასევე საამაყოთ, იმიტომ რომ არც ერთი საქმიანობა არ იყო ასე გვერდზე მისაჩქმალი. ყოველთვის იყო სწორედ ასეთი ომახიანი, როგორც ახლა აღნიშნე განცა და დღეს უკვე კიდე უფრო ომახიანი ხმით მომიწია დაანონსება. დარწმუნებული ვარ, ეს ხმაც და ტემბრიც გაიზრდება კიდევ ცოტა ხანში. გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის ახალი ვიცე-პრეზიდენტი, ყველაზე ახალგაზრდა თანაც ისტორიის მანძილზე, კი ბატონო, მეთანხმება. განცა მოგვიყევით ახლა დეტალურად, როგორ მოხდა თქვენი სწორედ ამ თანამდებობაზე შერჩევა? ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი წარდგენისთვისაც, ჩემთვისაც რაღაც აი ეს გადაცემა თითქოს ერთგვარი თილისმა, ძალიან დადებითად მოქმედებს და ასე რომ აღარ დამპატიჟოთ, ნამდვილად მეძინება. არა, აქტიურ მეგობრობას წარმოუდგენელი ამბავი. იმიტომ რომ უკვე ხო თითქოს ერთმანეთთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. დიდი მადლობა ამისთვის, ცხადია, ჩემთვისაც ცხადია, ძალიან განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი სიახლეა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ქვეყნისთვისაც იქნება მნიშვნელოვანი სიახლე და ცხადია არა მხოლოდ ჩემთვის, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ჩემთვის მთავარი მიზანი იქნება ეს, რომ რაც შეიძლება ბევრი სასიკეთო მოხდეს მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი საგამომცემლო ინდუსტრიისთვის. ამას არასდროს აკლებით, სწორედ იმ აქტივობებს, რომელიც ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას უწყობდა ხელს და სხვადასხვა ღონისძიებებს სასარგებლოს. ახლა კიდევ უფრო გააქტიურება მოგიწევთ ამ კუთხით? დიდი იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება, რა თქმა უნდა, ბევრი რამ იქნება დამოკიდებული ჩვენს კოლეგებზე, ადამიანებზე, რომლებიც ადგილობრივ საგამომცემლო თუ ზოგადად ლიტერატურულ ბაზარზე მუშაობენ დღეს და იმედი მაქვს, რომ ეს თანხვედრა იქნება. ყოველ შემთხვევაში მე ჩემის მხრივ ცხადი არ დავიშურებ არაფერს. რაც შეეხება უშუალოდ ამ სიახლეს, მართლაც მოულოდნელი იყო ჩემთვის. იცი რა, მოულოდნელი თავიდან იყო ის, რომ ზოგადად ვიცე-პრეზიდენტის შერჩევა ხდება ასეთი სტილით, რომ დგება სპეციალური კომიტეტი, რომელიც იწყებს მუშაობას იმ წელს, როდესაც უნდა შეიცვალოს ვიცე-პრეზიდენტი და ეს არის ერთგვარი კომიტეტი, რომელიც ეძებს კანდიდატურებს. ამ შედგება კომიტეტი. კომიტეტს არჩევენ უშუალოდ ასოციაციაში დასაქმებული სხვადასხვა კომიტეტის ხელმძღვანელ პოზიციებზე მყოფი ადამიანებისგან. ეს არის ესეთი დროებითი კომიტეტი ხოლმე, რომელიც გარკვეულად ირჩევენ ამას გარკვეული მექანიზმით, ასე ვთქვათ, ასოციაციაში, რომელიც ესე დგება და შემდეგ ეს კომიტეტი იწყებს მუშაობას შიგნით ასოციაციის წევრებში, რათა მოიძებნოს კონკრეტული კანდიდატურა ან კანდიდატურები, ცხადია. მე აღმოჩნდა ასეთი რამე, რომ ამ მუშაობის შედეგად დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ საკმაოდ ბევრმა ადამიანმა დაასახელა თქვენი კანდიდატურა და თუ იქნებით დაინტერესებული. ვიფიქრებ, იყო აქედან პასუხი. სხვათაშორის ვიფიქრებ იყო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო პოზიცია, იყო ძალიან მოულოდნელი ჩემთვის, ჩემი კოლეგებისგან მიღებული აი ესეთი შთაბეჭდილებები, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მე ნამდვილად დამჭირდა, მეფიქრა უბრალოდ იმაზე, რამდენად ჩემს თავთან პირველ რიგში ვიყავი მზად. პირველი კითხვა ეს დავსვის სხვათაშორის. სანამ მოხვიდოდეთ ჩემამდე, მანამდეც, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, თანაც პირველი წარმომადგენელი ბრძანდებით საქართველოსთან, ქალბატონო განცა, ძალიან მახარებს რომ დავასახელოთ ქვეყანა კიდევ უფრო მეტად და ამაში დარწმუნებული ვარ. აი, რა სახის პასუხისმგებლობაა ახლა განცა ჯობავასთვის? რას გრძნობს ახლა პირველ ეტაპზე განცა? ვამბობ კიდეც, რომ მე მგონი ბოლომდე მე თვითონაც არ მაქვს თქო გააზრებული, მაგრამ ეს ერთი მხარეა, მაგრამ მეორე მხარე მე ზოგადად ტყუპები ვარ, ზოდიაკოთი და ძალიან მჯერა ამის, მაგრამ მეორე მხარეს რა თქმა უნდა აქვს გააზრებული ეს პასუხისმგებლობა. საკმაოდ სანერვიულოა ჩემთვის, ვღელავ ძალიან ბევრი მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის მართლა ჩვენი ქვეყნისთვის პირველი ასეთი ნდობა და შესაძლებლობა და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ გავამართლო ეს ნდობა, იმიტომ რომ ძალიან საბოლოოდ უკვე სექტემბერში იყო არჩევნები, სადაც ყველა წევრმა მიიღო მონაწილეობა და ჩვენ მივიღეთ ხმების უმრავლესობა და ეს კიდევ უფრო დიდი პასუხისმგებლობაა, რომ ეს იმედები გამართლდეს. გამართლდეს კიდევ იმიტომ, რომ ერთგვარი თითქოს ექსპერიმენტსაც გავს ამ ასოციაციის ისტორიაში, იმიტომ რომ ასეთი პატარა ქვეყნის წარმომადგენელი, ქვეყნის, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, თორე არსებობს ევროპაში პატარა ქვეყნები, ხო, მაგალითად ნორვეგია არის ჩვენი ტოლი ქვეყანა და ძალიან განვითარებული, მაგრამ საქართველო დღეს არის ძალიან თულ რეგიონში, სადაც ვიცით როგორი პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს და აი
ასეთ დროს, ასეთი არასტაბილურობის დროს, როდესაც აი ამ ქვეყნის წარმომადგენელს უცხადებს მსოფლიოს ამდენი ქვეყანა ნდობას და განსაკუთრებით უნდა აღნიშნოს, რაც იყო ჩემთვის ყველაზე სასიხარულო. ევროპული სახელმწიფოებისგან მქონდა ეს წინასწარი მესიჯებიც კი ასეთი დიდი ქვეყნებისგან, რომ ჩვენ მხარს გიჭერთ. Да, мы вам обдиром, и сети шекерсне вам кондором, Европам тависианат мигуихо. Да, и сарис цалиям нишнеловани, ану, и схира булебе бихор, и с принципа биром, или там дейнцлис кармалу, баши ам ассоциация штакмену битрос, чуен эртмантис туис кагуизиаре бия, эси о саэр тода, и сини агуи квадрен, рогорц квеканас, ромасац, и сети ва хира булебе би, рогорц Европу квеканас ундах кондес. Акидан гаум динаре, эс месиджит мев пикропромарис, чуен исазогадобис, туис цалиян нишнеловани, ძალიან დამაფიქრებელი, რომ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რამდენ შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენ ევროპასთან მეგობრობა, რომ ეს კარი ამ პირობებშიც კი ღიაა და ჩვენ უბრალოდ რაღაცა რამდენიმე ნაბიჯის გადადგმა გვჭირდება დღეს იმისთვის, რომ აღმოუჩნდეთ აი ამ ჩვენთვის სანატრელ და სასურველ გარემოში. თავმცელთა მსოფლიო ასოციაცია რამდენ ქვეყანას აერთიანებს გვანცა? 100-მდე ქვეყანა გაწევრიანებული ამ ასოციაციაში. ამჟამად არჩევნებში მონაწილეობას იღებდა 114 დელეგატი, იმიტომ რომ ორგანიზაცია ციების რაოდენობა ზოგჯერ ზოგიერთი ქვეყნიდან ერთზე მეტია ხოლმე. აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდ ტერიტორიას მოიცავს. ცხადი არ მხოლოდ ეს არის ევროპა, ეს არის ამერიკის კონტინენტი, ავსტრალია, აფრიკა, აზია, ყველა საერთიანებს. განსაჯობა ვაერთიანებს მსოფლიოს. ძალიან მნიშვნელოვანი ახლა ის მოვალეობები, ვთქვათ, რაც ვიცით უკვე პირველ ეტაპზე, რომელიც შედის ვიცე-პრეზიდენტის მოვალეობაში. Ეს მოვალეობები არის ის ძირითადი ღირებულებები და მიმართულებები, რომელიც მნიშვნელოვანია გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის 125-წლიანი ისტორიის მანძილზე, რომელსაც ესეც ძალიან პრინციპულად იცავდნენ წლების განმავლობაში და ეს ტრადიცია დღესაც გრძელდება, თუმცა განვითარებასთან ერთად შემოდის ცხადია ინოვაციები და სიახლეები. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა საგამომცემლო ინდუსტრიის სხვადასხვა ძირითად კომპონენტებზე. ეს არის მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ და ჩემთვისაც ეს არის სიტყვის და გამოცემის თავისუფლება. ეს არის საავტორო უფლებების დაცვა, რომელიც კულტურის ყველა სფეროსთვის მნიშვნელოვანია და მათ შორის ცხადია ლიტერატურისთვის. ეს არის წიგნიერების გავრცელება და ინკლუზია, ცხადია, და ეს არის საგანმანათლებლო საგამომცემლო საქმე, ანუ სასკოლო და უნივერსიტეტის სახელმძღვანელობები და ასე შემდეგ. ბევრი მიმართულება. თუმცა ამ ბევრ მიმართულებას განსა ჯობავა ყოველთვის აერთიანებდა თავის საქმიანობაში. იცით რა არის, ხო, საქართველოს მასშტაბით მე ნაკლებად ცხადია ვცდილობდი, რომ აი ამ მიმართულებებით აქაც მემუშავა და მე მსოფლიო ასოციაციაში დავიწყე 2015 წლიდან საქმიანობა და სხვა შორის ესეც ძალიან კარგად მახსოვს. პირველი ნაბიჯი ჩვენ გადავდგით მას, როდესაც გვქონდა პრობლემა სახელმწიფოსთან სასკოლო სახელმძღვანელობის და საავტორო უფლებების დარღვევის კუთხით. თქვენ კარგად გახსოვთ, იმიტომ რომ ეს გაგიშუქებიათ. და აი მაშინ იყო პირველი, როდესაც ჩვენ მივმართეთ მხარდაჭერის თხოვნით და ძალიან ბევრი რამ მოხდა, ძალიან ბევრი რამ სწავლეთ მათგან, ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში და აი ამის შემდეგ მე შეუერთდი პირველად სახელმძღვანელობის გამომცემელთა მსოფლიო ფორუმს, რომელიც აი მსოფლიო ასოციაციის ნაწილია და ამის შემდეგ უკვე 2018 წელს, როდესაც აი ეს დიდი ამბავი იყო ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას და ჩვენ ვიყავით საპატიო სტუმარი, სწორედ იმ წელს გავხდი ამ ასოციაციის აღმასრულებელი ბორდის წევრი. ეს იყო ჩემთვის მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და დაფასება ცხადია და შემდეგ უკვე ვცდილობდი, რომ აი ყველა კომიტეტში, მათ შორის ჩემთვის საყვარელი და ძვირფასი კომიტეტი იყო და ალბათ დარჩება მომავალშიც გამოცემის თავისუფლების კომიტეტი, იმიტომ რომ აქ ერთიანდებოდა ყველა ის ამბავი, რომელიც მთელ მსოფლიოში ხდება სიტყვის თავისუფლების პრობლემა და ამ პრობლემების გადაჭრის გზებზე მუშაობა სიტყვის თავისუფლების კუთხით, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სხვათა შორის ჩემს ერთგვარ კამპანიაში, რომელიც ჰქონდა და უნდა მქონოდა ვიცე-პრეზიდენტის პოსტზე, ჩემი მთავარი მიმართულება იყო ეს, რომ რადგანაც მე ვარ ქვეყნიდან, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი წარსულის გამო, ხო, საბჭოთა წარსულის გამო თავისუფლებისთვის ბრძოლა, მე ვფიქრობ, რომ განათლების გავრცელება არის პირველი გზა იმისთვის, რომ ჩვენ აღვზარდო წიგნიერი საზოგადოება, რომელიც თავად მოითხოვს შემდეგ თავად ექნება წყურვილი თავისუფლებისკენ. ამიტომ ეს იყო ჩემი ძირითადი მიმართულება, თუმცა ცხადია თანაბრად მომიწევს ყველა კომპონენტზე. გვანცა ძალიან מחარებს თითოეულის განვითარების ნაბიჯი, რომელიც ახლა აღნიშნეთ. მე არ მეყოფა ერთი გადაცემა თქვენი ამ მიმართულების ჩამოსათვლელად და ზუსტად ამას ვამბობდი ეთერსკარეთ, რომ იმდენად საინტერესოდ იმართება ყოველთვის ნარატივი თქვენთან, რომ ძალიან מחარებს თითოეულის
пункты да аспекты, რომელსაც ემსახურებით და რომელსაც ძალიან დიდი შედეგი აქვს, რაც მთავარია პოზიტიური შედეგი. Აი რა იქნება ის მომდევნო ნაბიჯი წარმატებისკენ, რომელსაც გეგმავს განსაჯობავა. Ჩვენ ხომ უკვე აღვნიშნეთ, რომ ერთგვარ თილისმათ იქცა ეს დაანონსება. Რა არის ის შემდეგი ნაბიჯი, რომლისკენაც მივდივარ? Бичерс хомет кма, бევრი რამ არაპროგნოზირებადია ჩემს ცხოვრებაში და ძალიან მადლიერი ვარ იმ ადამიანების, რომლებიც მოულოდნელად ესე ჩნდებიან ხოლმე და მიცხადებენ დობას და შემდეგ ამაზე ეწყობა ბევრი რამ. Ай, ის თავარი წარმატება თუ ასე შეიძლება უწოდოთ ხო ამას? Намდვილად, тамам. А, რაც ყოფილა ჩემს ცხოვრებაში, ეს არ ყოფილა, რომ განსაჯობავა დაჯდა და რაღაცები დახაზა, დაგეგმა. Ара, მე მგონია, რომ თავარი გასაღები ჩვენი წარმატების არის ის, რომ დღეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ ამას სიყვარულით. Ჩვენ გვიყვარს ეს საქმე, ჩვენ თავდადებით ვემსახურებით ამ საქმეს და დანარჩენი მოდის თავისთავად. Ეს არის ჩემი გასაღები. Დანარჩენი ენერგეტიკულადაც მოდის თავისთავად, როცა სამყაროს ვესაუბრებით სწორ ენაზე, ისიც გვესაუბრება სწორ ენაზე. Განსა, ძალიან დიდი მადლობა ჯერ პირველ რიგში იმ ემოციისთვის, რომელიც ამ დღეებში გვაჩუქე. Ნამდვილად თამამად შეიძლება ითქვას, აი ამ ნარატივისთვისაც, რომელიც ნამდვილად დააქვს, რომელსაც დააქვს ზუსტად ის ემოცია, რაც რამდენიმე დღის წინ განვიცადე, ზუსტად ასეთ საამაყო მიმართულებას ველოდებოდი და იმისთვისაც უღრმესი მადლობა, რა ღონისძიებებით წარმომიდგენია უკვე, რასაც აუცილებლად მოგვაწვით დეტალურად ქალების ნარატივით იმ შედეგ შედეგი ამ პროექტებს, რომელშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად იგივე ემოციები ითამაშებს, რაც ახლა ვიგრძენით. Განსა, მადლობა მობრძანებისთვის, რომ მოიცალეთ ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. ვიცი, რომ ძალიან ბევრი საქმეა, თუმცა აქვე პირობა უნდა დავიტოვო, რომ მოვიკითხავ თითოეულ პროექტს და ნაბიჯს, რომელსაც განახორციელებთ. განსაჯობავა გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის პირველი ქართველი ვიცე-პრეზიდენტი და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი წარმატება გველოდება კიდევ და საამაყო მის სამუშაო არეალში არ გამოგრჩება არც ერთი ნარატივით. დღეს დავამთავრეთ აქტუალური და თამაც შეიძლება ითქვას, რომ ამოტივირებელი ნარატივი ხაზგას მიხვიტვი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11:30-დან 20 წუთზე კლავ BMG TV-ს პირდაპირ ეთერში მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად. დღეს